ქრისტე აღსდგა. გამარჯობა ძვირფას საზოგადოება. დღეს ვისაუბრებთ სოციალური ქსელებისა და ზოგადად ციფრული ტექნოლოგიების გავლენების შესახებ, დამოკიდებულებას მის მიმართ და იმ პრობლემების შესახებ, რასაც იწვევს ეს ციფრული ტექნოლოგიები. თავდაპირველად უნდა ვთქვა, რომ საკვირველია ის დადებითი, ჩვენ არა ვართ რაღაც მატერიალური ტექნიკური პროგრესის მტრები და ბუნებრივია ჩვენ ვიყენებთ მობილურებს, ჩვენ გვიღებს ახლა ციფრული კამერა, თქვენ უყურებთ ციფრული საშუალებებით, ერთი სიტყვით, მრავალი სარგებელი აქვს ამ ციფრულ ტექნოლოგიებს ჩვენს განვითარებაში, გადაცემების ჩაწერა იქნება ეს, სასარგებლო რჩევების მიცემა იქნება ეს, ინტერნეტის ზოგადად გამოყენება იქნება თუ სხვა და სხვა. ანუ მრავალი სარგებელი მოაქვს, მრავალი სპეციალისტი, ექიმი იქნება, სასულიერო პირი იქნება ეს, პოლიტიკოსი თუ საზოგადო მოღვაწე იყენებს დღეს ტექნოლოგიებს, მათ შორის ახალგაზრდები სწავლის პროცესში ვიყენებთ ამ ტექნოლოგიებს და მაქსიმალურად ვითარდებით იმ მიმართულებით, როგორც საჭიროა. თუმცა სოციალურ ქსელებს და ზოგადად ციფრულ ტექნოლოგიებს ასევე აქვს ნეგატიური გავლენები და დღეს განსაკუთრებით ვისაუბრებთ სოციალური ქსელების შესახებ. აქ პირველ ყოვლისა მინდა დავიწყო ზოგადი სტატისტიკით, ესეთი საშუალო მომხმარებელი სოციალური ქსელების, ნებისმიერ ქსელის, ეს იქნება Facebook-ი, Instagram-ი, Twitter-ი თუ სხვა, დაახლოებით 2 საათ ნახევარს ადამიანი, როგორც მინიმუმ, ხარჯავს, ატარებს სოციალურ ქსელებში. როცა დავითვალეს სპეციალისტებმა, ეს დაახლოებით გამოვიდა თვეში 3 დღე, იქ წელიწადში 36 დღე, და თუ ადამიანი ცხოვრობს ახლა 70 წელს, აქ საუბარია ეს ბოლო 20 წლის ბავშვობის და შემდეგ უკვე თაობის, მისი ცხოვრების განმავლობაში მხოლოდ 2 საათ ნახევარი სოციალურ ქსელში გატარების შემთხვევაში ხარჯავს დაახლოებით 6 წელს მისი ცხოვრების. და ეს მინიმალური ციფრია. დღეს ახალგაზრდები გაცილებით უფრო დიდხანს ატარებს და არა მარტო ახალგაზრდები სოციალურ ქსელში, ამ ურთიერთობაში ეს ადის არაერთგზის 4 საათს, 5 საათს და უფრო მეტსაც. ეს ციფრები შეგვიძლია წარმოვიდგინოთ უკვე რამდენზე ადის, ანუ თუ 6 წელია მარტო 2 საათ ნახევარი გატარების შემთხვევაში, იქ თუ ემატება კიდევ 2 საათ ნახევარი, ადის 12 წელზე და ეს საუბარია მხოლოდ სოციალურ ქსელებზე, იქ ემატება სხვადასხვა ინტერნეტ საშუალებები, გართობები, ტელეგადაცემები, შოუები, ფილმები და ასე შემდეგ და თქვენ წარმოიდგინეთ რა პერიოდს მოიცავს ეს მიდრეკილება, ეს დამოკიდებულება და თავისუფლად ავდივართ სადღაც 15 წელზე 70 წლის განმავლობაში. ეს კატასტროფიული ციფრია. აქ თუ გავითვალისწინებთ ასევე, რომ ეს უკვე დამატებით ინფორმაცია, ნაწილი ამ ცხოვრების ჩვენ მესამედ წელში ვატარებთ, იქ ბავშვობის პერიოდია, ასე შემდეგ, საკმაოდ ცოტა პერიოდი გრჩება ჩვენ ესეთი გააზრებული ცნობიერებადი ცხოვრებისათვის. ეს, თუმცა ჩვენი მთავარი თემა დღეს რასაკვირველია, ისევ სოცქსელებია. როგორ იზიდავს სოცქსელები ადამიანებს და რა არის რეალურად პრობლემა? ზოგადად ჩვენ არც ვგრძნობთ, რომ ეს პრობლემაა, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ჩამოვდით, წარმოიდგინეთ ამდენ პერიოდს, რომ სოცქსელში ატარებს, ეს რა დრო გადის და დრო არის ის ძვირფასი, რაც ჩვენ ღმერთმა მოუქცა და რომელიც ჩვენ სახარებისეული ტერმინოლოგიით რო გამოვთქვათ, მოცემული გვაქვს ჩვენ სიყვარულისთვის, ლოცვისთვის, კეთილი საქმის კეთებისთვის, სინანულისთვის, ანუ ამისთვის არის მოცემული დრო. ასევე ჩვენ ახლა როგორც საღია ზოგებს ადამიანები დროს ვიყენებთ სასარგებლო საკითხების შესწავლაში, საქმიანობაში, შეიძლება იყოს უმაღლესი განათლება მიიღო, შეიძლება ამ პერიოდში წარმოდგინეთ 10 წელზე, როდესაც არის საუბარი, ადამიანმა შეიძლება მრავალი ენა ისწავლოს, მრავალი პროფესია აითვისოს, უამრავი სასარგებლო საქმე გააკეთოს, სიკეთე გააკეთოს, ანუ ეს პერიოდი სრულიად კუტარი გამომდის, ასე ეძახიან, ანუ მოკლა დრო. სინამდვილეში რას ნიშნავს ეს მოკლა დრო? ანუ სიკეთისთვის არ გამოიყენა დრო და სინამდვილეში რელიგიური კუთხით ეს არის მარტივად რო ვთქვა წოდვა, საკითხი, რომელიც უნდა იყოს
თუმცა ხშირ შემთხვევაში არც არის ეს ახსარების საგანი, თუმცა აუცილებლად უნდა იყოს, რადგანაც ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ სკროლავით ბევრ დროს ატარებ სოციალურ ქსელებში და უაზროდ გადის ეს დრო, ეს ნამდვილად დაკარგული დროა და იგულისხმება განიხილება როგორც ცოდვა. რა საშუალებები და ტექნოლოგიები აქვს დაწვრილებით ჩვენ მაგას ვერ ვიტყვი და არც არავინ არ მოეთყვის. ზოგადად Facebook-ი ხო ჩვენ დავაკვირდით, რომ დამოკიდებულნი ვართ. თუ ადამიანი ხა თავისუფალ დრო როგორც კი გამოუჩნდება და მერბის ისე ჩახედოს იქ notification-ის შეტყობინება მიუვიდა თუ არა, რამდენი ლაიკი დაემატა, რამდენი კომენტარი დაემატა მის პოსტს, დადებულ პოსტს ან სურათს ან ვიდეოს ან ნებისმიერ მის იმ კონტენტს, რომელიც ის სთავაზობს საზოგადოებას. და გამუდმებით ამას ნახულობს, ეს ადამიანი უკვე დამოკიდებულია, ასეთულიან სპეციალისტები, ასეთულიან ფსიქოლოგები, ანუ ადამიანი ხდება სრულიად დამოკიდებული ამ ვირტუალურ სამყაროზე. ეხლა როგორ მუშაობენ თვითონ ეს სპეციალისტები, რა ერთ გადაცემას უყურე, სანამ დღეს მოვიდოდი ამის ჩასაწერად, ყოფილი Facebook-ის თანამშრომლები როგორ საუბრობენ Facebook-ის შესახებ, როგორ ტექნოლოგიებს იყენებენ და ყველა დეტალს, ყველა უმნიშვნელო დეტალსაც კი ჩვენი თვალთახედვით ისინი ანიჭებენ დიდ მნიშვნელობას. მაგალითად ის შეტყობინება, რომელიც მოგდის გზართან წითელი ფერი, ისიც შეგნებულია, რადგანაც ის გამაფრთხილებელი ფერია, ედგვარი emergency რო ეტყვიან, emergency ფერია და ადამიანის ყურადღებას უფრო იქცევს და თითქოს რაღაცა ხდება მის ცხოვრებაში. გარდა ამისა არის ეს ლაიკები და თვითონ ფორმა ლაიკის, ადამიანი რომელმაც შექმნა ეს ლაიკის ფორმა, ის თავად ამბობდა, რომ მივხვდიო რომ Facebook-ში როდესაც ვიყავიო, მე ვიყავი დამოკიდებული და ველოდებოდი ამ ლაიკებს, რამდენ ლაიკს დამდებდნენ ჩემს სურათზე და ასე შემდეგ. რას აკეთებს ადამიანები ზოგადად Facebook-ში ან ნებისმიერ სხვა სოციქსელში? ეს სურათები, რომელიც იდება ან ფილმები ან ვიდეოები და ასე შემდეგ, ის არის არჩეული ჯერ ერთი საუკეთესო ძებს ადამიანი, შემდეგ კიდე რედაქტირებას გადის ეს სურათები, საუკეთესო ხარს განსაკუთრებით გალბატონებს ეხება ეს და იდება განსაკუთრებულად ლამაზი სურათი, შეიძლება პოსტი ან მის ნაზრევი ადამიანების და შემდეგ ხდება რა, ადამიანი იწყებს მოლოდინს, როგორც კი დადებს ამ პოსტს ან გამოაქვეყნებს, ფაქტობრივად რამოდენიმე წუთის შემდეგ ადამიანის დამოკიდებულება როგორ გამოიხატება, ეგრევე იწყებს ნახოს, აბა რამდენი ლაიკი დავაგროვე, რამდენი გული დავაგროვე, რამდენი კომენტარი დაიწერა, რამდენი გაზიარება ჰქონდა ამას და იქ 1000 სხვა საშუალებები და ბუნებრივია ეს უკვე ის ხდება საგანგაშო. ახლა რა ხდება ქრისტიანულ თავსაზრისით ზოგადად, რომ ვიცით ჩვენ, რომ ადამიანი როდესაც რაღაც საქმეს აკეთებს, თუნდაც ეს რაღაც ელემენტარული სიკეთე იყოს ან რაღაც ნებისმიერ ნაბიჯი იყოს გააკეთებული, ამისათვის მოწონებას არ ელოდება. ან გააკეთე და მადლობა ღმერთს. მაგრამ Facebook-ის შემთხვევაში სხვა თემა. აქ ჩვენ ველოდებით წახალისებას, აქ ჩვენ ველოდებით ლაიკების დიდ რაოდენობას. ანუ რა ხდება, მადლობას ვინ გვეტყვის, რა რამდენს გვეტყვის და მე რა იქ ვეძებთ იმ სასურველმა ადამიანმა, იმ ადამიანმა, რომელიც გვაინტერესებს, გააკეთა კომენტარი, დასვა ლაიკი თუ არა, ჩამოუთვლით, შეიძლება 1000 კაცი იყოს და იქ ყველგან ვეძებთ ამ სახელ და გვარს, იყო თუ არა, შევდივარ წვის პროფილებში და მთელი ამბები ხდება. ერთი სიტყვით, ვირტუალური სამყარო მაქსიმალურად გიზიდავს, მაქსიმალურად ტვირთავს და ამას უწყობს ხელს ეს ტექნოლოგიები მაქსიმალურად. ასევე უნდა მივაქციოთ ყურადღება ეს ეგრეთ წოდებული სკროლინგი, რომ ჩამოშლი. ადრე Facebook-ის გვერდზე რო შეხვიდოდი, გარკვეული თქვა 10-15 პოსტის შემდეგ ჩერდებოდა და დამატებით ყილაკს უნდა დაგეჭირა რა. შემდეგ ეს Facebook-ის წარმომადგენლებმა მიხვდნენ, რომ ეს არ უნდა მოხდეს, რადგანაც აქ შეიძლება ადამიანი შეჩერდეს და გამოვიდეს Facebook-იდან. ეს რომ არ მოხდეს და მარაჯამ შეინარჩუნოს ადამიანი, ანუ არ შეიძლება დითხას ასე რომ ვთქვა Facebook და ინტერნეტ სივრცეში, ეს სკროლინგი გახდა შეუზღუდავი. ამაში ჩამოდიხარ, ეძებ მეგობარს, ეძებ რაღაც ინფორმაციას, ეძებ რაღაცა ესეთ სენსაციას, რაღაც სასაცილო იქნება, ეს სატირალი იქნება თუ რამე საერთოდ, ან რაღაცა მნიშვნელოვანს ეძებს. არა რეალურ სამყაროში ეძებ უკვე რაღაცა მნიშვნელოვანს, არამედ სწორედ
ვირტუალურ სამყაროში ეძებ რაღაც მნიშვნელოვანს და ეს ხდება შენი ცხოვრების წესი, ცხოვრების ნაწილი. ეს კიდევ უფრო ღრმად რომ შევიდეთ, ეს იმდენად მძიმედ გადასატანი გახდა ადამიანებისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდების, განსაკუთრებით ადამიანებს, რომელიც ფსიქიურად არ არიან ბოლომდე გაწონას სწორებულები, ბავშვებისთვის, რომ მრავალი თვითმკვლელობაც მოხდარა, ეს სტატისტიკაც ასაკვირველია, გაზრდილია და უამრავ დაავადებებს იწვევს. ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ ჩვენ თამაშების შესახებ, მაგრამ რო დავასრულოთ თემა ეს სოციალური ქსელების შესახებ, ეს სოციალური ქსელები პირველ ყოვლისა, ესე იგი რელიგიური თვალსაზრისით რომ ვთქვათ, აქ იგულისხმება რა, პირველ ჩვენ კარგად ბევრ დროს, რომელიც შეიძლება გაკეთებული იყოს თქო საქმე ნახევარ საათში, თუ საქმისთვის გჭირდება ისინი ხარჯავ უფრო მეტ დროს, ვიდრე ეს საჭიროა და შესაბამისად ეს არის ცოდვა, რადგანაც კლავ ამ დროს, ანუ უსარგებლოდ, აბსოლუტურად უსარგებლოდ იყენებ მას. მაგრამ ამის გარდა მთავარი ის არის, რომ აქ არის ჯანმრთელობაზე გავლენა. თავად დამოკიდებულება სოციალური ქსელებისადმი, ცალკე და ციფრული ტექნოლოგიებისადმი ფსიქოთერაპევტების მხრიდან განიხილება უკვე როგორც ცალკე დაავადება, თუმცა ეს ჩამოყალიბებული ეს პროცესი არ აქვს, რადგანაც ეს სულ განვითარებადი მზარდი პროცესია და მზარდი პრობლემა. თუმცა იქ უკვე იკვეთება ეს პრობლემები, იკვეთება თავის ტკივილები, იკვეთება თვალების ტკივილები, ერგონომიკული ის ხერხემლის პრობლემები, იკვეთება ზოგადად უხალისობა ადამიანებში, იკვეთება ნევროზები, განსაკუთრებით როდესაც ადამიანები ხედავენ, რომ ვიღაცის ცხოვრება თურმე კარგია იქ, იმიტომ რომ კარგი სურათები დადო იქ, საკმაოდ ხშირად გადაიღებს ამ სურათებს ვიდეოებს და ამ ადამიანს უყალიბდება შთაბეჭდილება, თითქოს ეს ადამიანი ვაუ, ნახე რა კარგად ცხოვრობს და ამ დროს მოიხედავს საკუთარ ცხოვრებას, მოხედავს და ტრაგიზმის მეტი არაფერი არ არის. სინამდვილეში იმ ადამიანებმაც კი, რომლებმაც ეს დადო, თუნდაც მდიდრები იყონ ეს ადამიანები, ეს არის მხოლოდ მათი ვირტუალური სამყაროს შექმნილი სპეციალური პროფილი, რაღაცა სურათი თუ გადაცემა, რომელიც რეალობას კი არ ასახავს, რაღაცა გარკვეულ შთაბეჭდილებას ახდენს მხოლოდ ამ ბედნიერების, საბჭალებში ბედნიერების. შესაბამისად, ეს პრობლემა შეიძლება გახდეს როგორც დეპრესიის საგანი ზოგისთვის და ასევე სხვადასხვა დაავადებების გაჩენის და მიდრეკილებების საგანი. გარდა ამისა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ სოციალურ ქსელებში ჩვენ როდესაც ვდებთ ჩვენ პოსტებს, ჩვენს სურათებს, ჩვენ ინფორმაციას, ჩვენ განათლების შესახებ, ურთიერთობებს, კონტაქტებს და ასე შემდეგ, ჩვენ ვაძლევთ ფეისბუქს, იქნება ეს თუ სხვა სოციალურ ქსელს, უზარმაზარ ინფორმაციას, მათ შორის პირად ინფორმაციას ჩვენ შესახებ და ეს პირად ინფორმაცია გროვდება და არსად არ იკარგება. მათ აქვთ ყველაფერი და ეს სოციალურ ქსელებზე, როდესაც საუბრობთ, სოციალურ ქსელების მიღმა არის საკმაოდ სერიოზული სპეცსამსახურები, რომლებიც ამას აკონტროლებენ და ეს საიდუმლოც არ არის. გარდა ამისა, შენი პირადი მონაცემები ხდება შემდეგ უკვე ღირებული ბუთის საგანი და ამის გაყიდვაც ხდება იმ ორგანიზაციებზე თუ მონოპოლისტურ სავაჭრო თუ სხვადასხვა სფეროებზე, სადაც ეს ინფორმაცია შენ შესახებ არის მართვის მნიშვნელოვანი. არ თუნდაც უმნიშვნელო რო იყოს, ეხლა რამოდენიმე თქვათ 55 წელს ადამიანმა გააჩერა რაღაც პროდუქტზე ან რაღაც სურათზე ყურადღება, ეს უკვე ინფორმაცია ხელოვნური ინტელექტია ჩართული ბუნებრივი ამ სოციალურ ქსელებში და გროვდება, თქვათ ეს 55 წლის ადამიანები ინტერესდებიან ამით, 15 წლის ბიჭები ინტერესდებიან ამით, გოგონები ინტერესდებიან ამით, ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, ვინც მარკეტინგულ სფეროშია, მათთვის, ვინც ყიდის რაღაც საგანს. ასევე საინტერესოა პოლიტიკური მიდრეკილებები, რელიგიური მიდრეკილებები. აქ სახელმწიფოსთვის უმნიშვნელოვანეს ინფორმაციის წყარო ეს სოციალური ქსელები და შესაბამისად ეძლევა საშუალება კონტროლს. ანუ შენი ინფორმაცია, რომელიც შენ გონია, რომ დადევი ფეისბუქზე და გააზიარე, ეს ხდება უკვე საგანი, საზოგადო საგანი და ნამდვილად არიმალება და ტყუი თავს იტყუებს ეს ადამიანი, რომელსაც გონია, რომ ეს წავშალე და რაღაცები დამთავრდა და ამით ყველაფერი დასრულებულია. კიდევ ერთი დიდი პრობლემა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, ეს არის
ზოგადად ციფრული ტექნოლოგიები და თამაშები. ეს თამაშები განსაკუთრებულ პრობლემა ბავშვებისთვის, არა მარტო ბავშვებისთვის, მაგრამ ბავშვებისთვის განსაკუთრებით. დღეს, როდესაც ეს მობილური smartphone-ები, ეგრეთ წოდებული, თითქმის ყველა ბავშვს აქვს ჯიბეში და უფრო მეტიც, ახლა განათლება რომ მიიღოს ბავშვი, დღეს ვიცით ჩვენ პანდემიის პირობებში online განვითარება იყო, online გაკვეთილები ტარდებოდა და როგორც კი ამ online გაკვეთილს ატარებს, ხარისხობრივად კი ვიცით ეს რასაც ნიშნავს, ადამიანი ბავშვი ეგრევე უბრუნდება იმ თამაშს. ანუ მისი მთელი ყურადღება, მთელი ცხოვრება გადადის ამ თამაში, რადგანაც იმ ვირტუალურ სამყაროში ეს ბავშვი უკვე ძლიერი პიროვნება. ის მას შეუძლია, ასე ვთქვათ, ერთი დაკლიკვით ვიღაც გმირი გახდეს, რაღაც მანიპულირება მოახდინოს ფიგურების, მოქმედებების, შეიძლება გახდეს გმირი, შეიძლება გახდეს წარმატებული, შეიძლება დადოს თავისი ვიდეო TikTok-ზე, გააზიაროს და ასე შემდეგ. ანუ ადამიანი ხდება ეს სასარგებლო წარმატებული, ვიღაცა ხდება ეს ბავშვი. ბავშვის გარდა ეს მოზარდიც, ნებისმიერი ადამიანი, ანუ ეს ვირტუალური სამყარო გიქმნის ერთგვარი ილუზიას, რომ შენ რეალურად ცხოვრობ. სინამდვილეში რეალური ცხოვრება განსაკუთრებულია აქ არ არის და რეალურ ცხოვრებაში იმისათვის რომ მიაღწიო წარმატება, ჩვენ გვჯერდება გაცილებით მეტი შრომა, გაცილებით მეტი სწავლა, ეგრეთ სიძნელეების გადალახვა, კომუნიკაციის პრობლემები, ადამიანებთან ურთიერთობის პრობლემები და მრავალი სხვა პრობლემები და მხოლოდ ამ შრომის შემდეგ მოდის ის წარმატება, რომელზეც არის საუბარი, მაგრამ აი ეს ვირტუალური სამყარო ამას ყველაფერს გამორიცხავს და სწორედ ეს იზიდავს განსაკუთრებით ბავშვებს და ახალგაზრდებს. ისინი ვიღაცები არიან მაშინ, როდესაც საზოგადოებაში არაფერს არ წარმოადგენენ. ისინი კარგავენ კომუნიკაციის უნარს. აქვე უნდა ვთქვა და ალბათ თქვენ შენიშნავდით, როდესაც ჩვენ დიდი ხნის მეგობარი ან ოჯახის წევრი ან ნებისმიერი ადამიანი არ გვინახავს, ან ვიკრიბებით ხშირ შემთხვევაში უკვე დააგვირდებით და არაერთხელ რესტორანშიც შევნიშნით ჩვენ ეს დამოკიდებულება, ვიკრიბებით მეგობრები, რაღაც 5 წუთი გადის, 10 წუთი და მერე რაღაც პაუზა ყალიბდება და ყველა იყურება თავის smartphone-ში და რამეს მნიშვნელოვანი ხომ არ მოხდა სოციალურ ქსელში. სინამდვილეში მაშინ, როდესაც შენ უნდა გიხაროდეს ურთიერთობა შენს ოჯახის წევრთან, მეგობართან, რაღაცა გააზიაროს შენი სიხარული ან ტკივილი, რომელიც გვერდში დაგიდგეს და იცხოვრო ადამიანურად, შენ პირიქით შედიხარ, ეგრევე წყვე თამაში, იმიტომ რომ ეს უსიამოვნო უნდა ხდება თურმე შენთვის, ეს ხდება რაღაცა, აი რაღაცა აუტანელი, დღევანდელ ადამიანი ხომ უფრო კომფორტისკენ არის მიდრეკილი ეს. და ეს ურჩევნია არარეალური სამყარო, ურჩევნია ვირტუალურ სამყაროში და სერიოზული სახე მიიღოს ეგ, რომ თითქოს რაღაცა ხდება, თითქოს რაღაცა ის შეტყობინება მნიშვნელოვანი მიიღო და ამაზე უნდა გააკეთოს რეაგირება და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ჩვენ როგორც რელიგიური თვალსაზრისით იკარგება ბევრი დრო და ეს არის ცოდვის ელემენტი. ჩვენ ვკარგავთ ჯანმრთელობას, ჩვენ ვკარგავთ რეალურ ცხოვრებას, ჩვენ ვკარგავთ ინფორმაციას, პირად ინფორმაციას და ეს ხდება ხელმისაწვდომი იმ ადამიანების, რომელიც ჩვენ არც ვიცნობ და არც ვიცით რა ხდება და ზოგადად რომ ვთქვათ, ადამიანი ხდება იმდენად დამოკიდებული, რომ მისი სხეული, მიუხედავად იმისა, რომ მისი სხეულს ხედავს რაღაც მოგმედებს, თითქოს მისი სული ამ რეალობაში არ იმყოფება და რელიგიურად რომ ვთქვათ, ასეთი სული რეალურად მკვდარია და ეს არის საგანგაშო მდგომარეობა. ამიტომ გამოსვლის საშუალებებზე, როდესაც საუბრობთ, აქაც მნიშვნელოვანია თუ რელიგიური კუთხით ამას მიუდგებით და აღიარებ პირველ ყოვლისა, რომ ეს პრობლემა არსებობს და თუ არ აღიარებ პრობლემა, რომ არსებობს, მაშინ მასთან ბრძოლასაც არ დაიწყებ. ეს არის აღსარების საგანი, რომ ადამიანი კლავს დროს უსარგებლოდ. ეს პირველი. შემდეგ რასაკვირველია, თუ კი ძალის ხმევა მოგდის, უნდა შეძლო მაქსიმალურად, ეს ეხება პირველ ყოვლისა უბრალოდ დასრულ ადამიანებს, მამებს, მშობლებს, რომ აჩვენონ მაგალითი, რომ შენ მინიმალურად ხარ დაკავებული ამ სოციალურ ქსელებში, თუ ამის საშუალება გაქვს, თუ ეს შეგიძლია და ეს აუცილებელია და ამ მაგალითს შემდეგ უკვე მოვაწერ შვილები, პატარა თაობა, რათა აკონტროლოს სიტუაცია. თუ ეს ვერ გავაკეთეთ, ჩვენ ნამდვილად შევდივართ იმ ჩიხში, რასაც ქვია პოსტჰუმანიზმის პერიოდი, რასაც ქვია ეს ხელოვნური ინტელექტის პერიოდი, რასაც ქვია ადამიანის რობოტად გადაქცევის პერიოდი და ეს ხელოვნური ადამიანი, რომელიც მომავლის ადამიანია, რომელიც ვირტუალური სამყაროს ადამიანია, მას აღარც ნეობა აინტერესებს, აღარც ღმერთი აინტერესებს, აღარც ეროვნული საკითხი აინტერესებს, არაფერი აღარ აინტერესებს, რადგანაც მისი მთელი ინტერესი გადადის აი ამ სფეროში და ეს იქნება უდიდესი ტრაგედია, რაც ჩვენ დაგვემართება. ამიტომ
მე თვითონ გაგვაძლიეროს თითოეულ ჩვენთაგანი, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.